გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გადაცემას გაუძღვები მე მარიამ ტაკიძე. Სამ გადაცემას დავიწყებთ მინდა გამოვეხმაურო თბილისში მომხდარ უმძიმეს შემთხვევას 13 წლის მოზარდის ტრაგიკულ გარდაცვალებასთან დაკავშირებით. გადაცემა ჰეშტეგის გუნდის სამძიმარს ვუცხადებთ დაღუპული ბავშვის ოჯახს და იმეც გამოვთქვამთ, რომ გამოძიება იქნება დროული, ობიექტური და სამართლიანი. ყველა მსგავსი შემთხვევა კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს უსაფრთხოებისა და სიცოცხლის უფლების დაცვის კრიტიკულ მნიშვნელობას ჩვენს ქვეყანაში. თითოეული ადამიანის ჯანმრთელობის დაცვა სახელმწიფოს ვალდებულება და მოვალეობა. სამწუხაროდ არაერთი ტრაგედია დატრიალდა ჩვენს თავს და ასევე სამწუხაროდ სისტემური და ორგანიზებული საპასუხო ნაბიჯები ჯერაც არ გვინახავს ხელისუფლების მხრიდან. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება გარდა სატელევიზიო ეთერისა შეგიძლიათ ჰეშტეგის Facebook გვერდზეც, აქვე მოგწერეთ ის თემები და საკითხები, რაც თქვენთვის საინტერესო ან ფიქრობთ, რომ დამატებით ყურადღება საჭიროებს. ახლა კი გაგაცნობთ დღევანდელ თემებს. უკრაინის ომის ახალი ფაზა და უსაფრთხოების გამოწვევები საქართველოში. ქალების წინააღმდეგ გამოცხადებული ომი, ფემიციდი. ჩინეთის კომუნისტური პარტიის რიგით მეოცე ყრილობა. სწორედ ამ სამ საკითხს მიმოვიხილავთ სტუმრებთან ერთად შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. ახლა კი დავუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. ყირიმის ხიდზე აფეთქება, მასობრივი საჰაერო შეტევები უკრაინის ქალაქებზე, უსაფრთხოების საკითხების გადახედვა და ახალი სამხედრო დახმარება დასავლეთიდან უკრაინას. ბრიუსელი ნატოს თავდაცვის მინისტრების ორდღიან შეხვედრას მასპინძლობს, პარალელურად მიმდინარეობს აგრეთ წოდებული რამშტაინის ფორმატში უკრაინის საკონტაქტო ჯგუფის შეხვედრა, რომელსაც საქართველოს თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძეც დაესწრო. თავდაცვის მინისტრი ასევე შეხვდა ნატოს გენერალურ მდივანს იენს სტოლტენბერგს. უკრაინაში ომის მიმდინარეობასა და უსაფრთხოების საკითხებზე სტუმართან პოლიტოლოგ კონფლიქტოლოგთან პაატა ზაქარიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. უნდა დავიწყოთ საუბარი უკრაინაში ომის ახალ ფაზაზე. 10 ოქტომბრიდან თვალს ვადევნებთ, თუ როგორ აქტიურად იბომბება უკრაინის ქალაქები, საჰაერო იერიშის მორიგ ტალღას კიევსა და სხვადასხვა ქალაქზე წინ უსწრებდა აფეთქება ყირიმის ხიდზე. პუტინმა ყირიმის ხიდის აფეთქება უკრაინის სპეცსამსახურების დაგეგმილ ტერორისტულ აქტად შეაფასა, ასევე რუსული უშიშროების ფედერალური სამსახურის ვერსიით. სატვირთო მანქანა ბულგარეთიდან მიემგზავრებოდა საქართველოს, სომხეთის, ჩრდილო ოსეთისა და კრასნოდარის გავლით. ეს არის რუსული ვერსია, რომელიც რიგმა მთავრობებმა ოფიციალური განცხადებებით უარყვეს, თუმცა ჩვენ გვაინტერესებს თქვენი შეფასება, როგორც ამ ვერსიის, თუ რატომ ამუშავებს რუსული მხარე სწორედ ამ ვერსიას, რა პოლიტიკური დატვირთვა შეიძლება ჰქონდეს და ასევე რომ ისაუბროთ ყირიმის ხიდის სიმბოლოსა და მნიშვნელობაზე. ხო, პირველ რიგში მინდა შევუერთდე თქვენ სამძიმარს, რა თქმა უნდა, ძალიან საშინელი ტრაგედია დატრიალდა თბილისში. ნუ რა ქვია, ბავშვები, რომლებიც არაფერს არანაირად არ უნდა მოხდარიყო ისეთ გარემოში, სადაც შეიძლება დაღუპულიყვნენ და ძიმე მიეღოთ დაზიანება, მათ ერთი ბავშვი გარდაიცვალა და გულხურვალე სამძიმარს უცხადებ ოჯახს და მიემდოვნებ, რომ ექიმები სულ მალე მეორე ბავშვს უნებლეთ გადაარჩენენ და თქო ძალიან სამწუხარო ფაქტია და არ შეიძლება ამის ასე არ შეიძლება გრძელდებოდეს მუდმივად, როცა ტექნიკური გაუმართლებების გამო ადამიანები იღუპებიან. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სერიოზული მოვლენა იყო, ყირიმის ხიდის აფეთქება. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინის მხარე პრინციპში არ მალავს, რომ მათი დაკეთებულია, თუმცა არც ადასტურებს, მაგრამ გარკვეული რაღაც მინიშნებებით არ მალავენ, მე მგონი რომ გავადრო და დადასტურებენ. ეს დაახლოებით იგივეა, რაც კრეისერ მოსკოვის დროს ჯერ არ ამბობდნენ და შემდეგ დადასტურებენ. თუმცა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ვინდა როგორ განახორციელა, ფაქტია, რომ ძალიან ეფექტური ეს იყო, აქვია მოვლენა. უკრაინამ რომ გაეკეთებინა ეს, და ალბათ ესეა, ეს მის უფლებაა, იმიტომ რომ მისი ტერიტორიაა, ყირიმი არის უკრაინის ნაწილი, მის ტერიტორიული ნაწილი და შესაბამისად ამ ხიდით ხორცელდებოდა შეერაგებული ძალების იარაღის გადატანა იმ შეერაგებული კონტინგენტისათვის, მის შემდეგ უტევს უკვე უკრაინის დანარჩენ ტერიტორიას. ამიტომ მათ ჰქონდა სრული მორალური, სამართლებრივი, პოლიტიკური უფლება განეხორცელებინათ ამ ტიპის შეტევა, ამ ინფრასტრუქტურულ, ვთქვია,
საინჟინრო ნაგებობაზე, ხიდზე, რომელზეც ალაპარაკი. თუმცა სიმბოლო დატოტო პრომეტი აქვს მას, იმიტომ რომ ეს არის აკასა რუსეთის იმპერიალიზმის სიმბოლო, როცა პუტინმა, როცა გოგოცკი მოახდინა ანექსია ყირიმისა, და მაშინ დაიწყო ამ ხიდის მშენებლობა და მისი დათულება იყო აღნიშნული როგორც ძალიან სერიოზული მოვლენად და პრაქტიკულად ამ ხიდით ყირიმის ნახევარკუნძული აღარ არის ნახევარკუნძული, ანუ მატერიქსა თუ შეიძლება ასე თქოს ორი მხრიდან მიერთებული და აი ამ აფეთქებით, რა თქმა უნდა, სერიოზული დარტყმა მიადგა პუტინის მიერ პუტინის წარმოსახვაში არსებულ რუსულ იმპერიალიზმს. და რა თქმა უნდა, ეს არის სერიოზული, როგორც კრეისერი მოსკოვის ერქვა და ამ ყველაფერთან ერთად აშკარად ჩანს, რომ ეს არის სერიოზული დარტყმა, ვინაიდან პუტინის სიმბოლოებს მნიშვნელობა აქვს, ამიტომ სიმბოლურ დარტყმებსაც უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს და მე მგონი, რომ წარმატებული ოპერაცია იყო ეს. ბატონო პატა, ყირიმის ხიდის გამო ასეთი იყო მოსკოვის პასუხი, როდესაც 10 ოქტომბრიდან მასობრივი აფეთქებები იყო უკრაინის სხვადასხვა ქალაქში, ასევე დაზიანდა სტრატეგიული ინფრასტრუქტურული ობიექტები უკრაინის ქალაქებში. შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ ეს ერთგვარად სადამსჯელო სპეც ოპერაციად და რა მიზანს ემსახურებოდა, რა აჩვენა შემდგომი დღეების განმავლობაში მასობრივი აფეთქებებით უკრაინაში პუტინმა? ბუნებრივი ეს იყო შურისძიება, არ დაუმალავს რუსეთს ეს შურისძიება იყო. აი სწორედ აქ არის ტერორისტული აქტი, ტერაქტი, იმიტომ რომ ამით საზოგადოების დატერორება მოხდა. საქმე ისაა, რომ ის ადგილები, სადაც სარაკეტო დარტყმები მიადგა უკრაინის ტერიტორიაზე, არაფერი საერთო არ აქვს ფრონტთან. ან ფრონტის სულ წინა მხარესაა, დნეპრთანაა და ლუგანსკი, დონეცკი სამიმართულებით ხორცელდება. როგორც წესი, ასეთი ინტენსიური დაბომბვები ხდება საუბარი მოქმედების დროს იმ ტერიტორიებისა, რომელზეც შემდეგ ხდება შეტევა. ყველაზე ამორალური, ყველაზე საშინელი დაბომბებიც კი, როგორც არის მაგალითად ჰიროსიმისა და ნაგასაკის დაბომბვა, იმასაც კი ხომ თავისი სამხედრო დანიშნულება, თუმცა ყოველად გაუმართლებელი იყო, მაგრამ მაშინ არის კი ცოდნა, როგორ გამოიყურებოდა ეს ვირტუალური აფეთქება, რა შედეგები იქნებოდა. ამ შემთხვევაში არანაირი სამხედრო დანიშნულება არ აქვს ამ დაბომბვებს საპასუხო სამშურისძიებას, გარდა ერთისა, დასაჯოს ვითომ უკრაინელი ხალხი, წაართვას მას ელექტროენერგია და ეს დააテროროს, რომ არ შეუქმნას შიშის განცდა. სამწუხაროდ სხვა არაფერი არ შეუძლია ამ ლაჩარ პოლიტიკას, რასაც დაწერმებს რუსული იმპერიალიზმის ლაჩური პოლიტიკა, როცა ვერ ერევიან რა სამხედროებს მთელი ბოღმა გადააქვთ მოსახლეობაზე და ეს არის ამის ტიპიური კლასიკური მაგალითი, როგორ მოხდა საზოგადოების მშვიდობიანი მოსახლეობის დაშჯა იმის გამო, რომ უკრაინამ ეფექტური დარტყმა მიაყენა სამხედრო მიმართულებით. ამ დღეების განმავლობაში დასავლეთის პასუხი იყო ის, რომ ისინი არ შეწყვეტდნენ უკრაინისთვის დახმარების გაგზავნას, მათ შორის სამხედრო დახმარებას. მნიშვნელოვანი შეხვედრები იმართება ბრიუსელში ნატოს წევრი, ალიანსის წევრი და ასევე პარტნიორი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები ხვდებიან ერთმანეთს. ასევე ჩანიშნულია რამშტაინის ფორმატში შეხვედრები, სადაც განიხილავენ უკრაინისთვის მორიგი დახმარების გაგზავნას და ამ ფორმატში შეხვედრებს დაესწრო საქართველოს თავდაცვის მინისტრი. საინტერესოა, ერთის მხრივ, როგორც ბოლო დღეების განმავლობაში გაჟღერებული ინფორმაციის თანახმად, რა სახის დახმარებას მიიღებს ზელენსკი, ასევე მეორე მხრივ საქართველოს მონაწილეობა და როლი. რამშტაინის ფორმატში წინა შეხვედრებზეც იყო დასწრების შესაძლებლობა, თუმცა ამჯერად და ამჟამად რა სახის როლი შეიძლება შეასრულოს და რა სახის დახმარება, მათ შორის მაგალითად მატერიალური დახმარების სახით საქართველოს მხრიდან რა შეიძლება მოხდეს? მე ეჭვებარება, რომ საქართველოს მხრიდან რამე სერიოზული ხარდაჭერა იყოს. საქართველოს უკვე კარგად გამოკვეთილი სტრატეგია გააჩნია, რომ მონაწილეობს ყველა იმ ღონისძიებაში, რომელიც რუსეთის წინააღმდეგა, ოღონდ საერთო გუნდურ კონტექსტში. ანუ როცა რაღაც ესა თუ ის პროცესი მაინც წავა საქართველოს გარეშე, ჯობია იქ იყოს საქართველოს გაეროს რეზოლუციები, მაგალითად ახალ ხალხს კიდე მისახმა უკვე მესამეჯერ თუ მეოთხეჯერ, რამშტაინის შეხვედრები იქნება თუ ჰააგის სასამართლოში სარჩენი შეტანა, სადაც ესა თუ ის ღონისძიება მაინც გახორციელდება საქართველოს გარეშე, საქართველოს ურჩევნია
ამ აითქვიოს აი ამ მრავალფეროვნებაში და მისი ხმა არ გამოჩნდეს და აი ჩვენ ხო ვეხმარებით უკრაინას. მაგრამ ყოველდ გამორიცხულე ყოველ კატეგორიად მიუღებელია საქართველოს ხელისუფლებისთვის რომ ცალკე დაეუჭიროს ხარი უკრაინას. მაგალითად თქვას რომ საქართველოს ისეთ დაზიანებული დაზარალებულია როგორც უკრაინა და ჩვენ და უკრაინა ვართ ერთი. ვერ არ ითქვის არასდროს. საქართველო იქცევა ისე როგორც ვიეტნამია სიტყვაზე, არ ვიცი, კამბოჯა, სხვა სახელმწიფო რომლებსაც ძალიან შორს არიან კონფლიქტიდან და წუხან რა ხდება უკრაინაში და რა ხდება უკრაინაში ხდება საქართველოში. ის 2008 წელს მოხდა და გრძელდება. ერთადერთი სახელმწიფოა საქართველო, რომელიც ზუსტად ისეთივე აი ამ რუსული იმპერიალიზმის მსხვერპლია, როგორც უკრაინა დღეს მასშტაბებია სხვა თორე სხვა მხრივ იგი ერთი და იგივეა. აი სწორედ აქ არის პრობლემა საქართველოსი, რომ ის საერთო გუნდში მღერის, რაც მისი ხმა არის მის და ამით არ აღიზიანებს თვითონ რუსეთს, თუ რუსეთ როგორც რუსეთთან შეთანხმებულები არიან, რომ ქართული საზოგადოება ძალიან არ გავაღიზიანოთ, იმიტომ რომ ქართული საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ანტირუსული განწყობისა, ამიტომ მოდი რაღაცებს გავაკეთებ ისეც, რაც ჩამეთვლება როგორც ანტირუსულ ნაბიჯებში, მაგრამ სადაც ხოლმე საქართველოს ხმა იქნება და საქართველოს შეახსენებს სოფლიოს, რომ რუსეთს ისევე აქვს ოკუპირებული საქართველო როგორც ყავს, როგორც არის უკრაინა, აქ ხმას არ ამოვიღებ და ვითომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი რიგითი სახელმწიფო და არაფერი საერთო არ გვაქვს რუსეთ საქართველოს ომთან 2008 წელს. აი ეს დაახლოებით სტრატეგია უკვე გამოკვეთილია ძალიან მკაფიო, თუ არასდროს მარტო საქართველო არ შეუტევს რუსეთს და ამიტომ მე ვერ ხედავ რამშტაინში საქართველოს როლს გარდა აი ამ პროპაგანდისტულ როლისა, აი რათა რუსეთს აჩვენოს, რომ აი ხო ხედავ მე ჩვენ პირობას ვასრულებ. გიტევ, ხსას ყველა გიტევს, მაგრამ არ გიტევ იქ სადაც მარტო მე შემიძლია შეგიტევ და სხვა საერთოდ არ შეუულია შემოგიტევს. დაახლოებით აი ეს ასე უყურებ. მე ვერაფერ განსაკუთრებულს ვერ ხედავ საქართველოს მონაწილეობისას რამშტაინში. იქ არის ფულიანი სახელმწიფოები, რომლებიც დებენ ფულს, თავი ქვია ყიდულობენ გადასცემენ იარაღს, ქვია უკრაინას. ჩვენ აი რა გახდა რომ ერთი სახანძრო მანქანა მაინც გაგვეშო გვეჩუქებინა კიევისთვის, ან ერთი სასტრაფო დახმარების მანქანა, რა რომელი რაკეტებს ისურვის ეს სასტრაფო დახმარების მანქანა იქნება თუ სახანძრო მანქანა არა, არა ესეც კი ვერ გავაკეთეთ ჩვენ. ესეც კი ვერ გავაკეთეთ, იმდენად გვეშინია საკუთარი ჩდილი. საპროვდ ეს არის ძალიან სამწუხარო, რომ ყველაფერი აი ვიმალებით საკუთარი ჩდილის უკან, რაც არის თვალსაჩემი და ყოველად მიუღებელი. ბატონ პატა, ჩვენ საუბარი უნდა გავაგრძელოთ უსაფრთხოების გამოწვევების შესახებ, კონკრეტულად საქართველოში და ერთგვარად გავრცელდა ინფორმაცია ასევე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯო ბაიდენის ადმინისტრაცია ეროვნული უსაფრთხოების ახალ სტრატეგიას აქვეყნებს, რომლის თანახმადაც საქართველოს მხარდაჭერაზეც საუბარი. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნანიც ოფიციალური განცხადებების დროს ხშირად ახსენებს ქვეყნის უსაფრთხოებისა და განვითარებისთვის მნიშვნელოვან პროექტებში მხარდაჭერის გაგრძელებას, დახმარების გაგრძელებას, მაგრამ ამის ფონზე ჩვენ რამდენიმე თვის განმავლობაში აქტიურად გვესმის კელი დეგნანის წინააღმდეგ მიმართული ასევე ანტიევროპული თუ ანტიამერიკული განცხადებები, რომლის ავტორებიც არიან ქართული ოცნების რიგებიდან გასული დეპუტატები. თავდაპირველად ეს იყო 4 დეპუტატის მიერ შექმნილი ერთგვარი ერთობა, თუმცა დღეს უკვე ეს არსებობს მოძრაობის სახით, მოძრაობა ხალხის ძალა. თქვენი აზრით ერთის მხრივ რომ შევაფასოთ ამ მოძრაობის შექმნის მნიშვნელობა, არსებობა და ასევე საინტერესოა რა განვითარება შესაძლოა ჰპოვოს ქვეყნის თუ საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობებისას სწორედ ამ მოძრაობის არსებობა ქვეყნის კონტექსტში. ო მე აღჯერა რომ ისინი სამი გავიდნენ, ისინი არიან გული და სული ქართული ოცნებისა. მოდი ქართული ოცნება რასაც ვერ უბედავს დასავლეთს, რასაც ფიქრობს, რაც მას აწუხებს, ამას ათქმევენ ამ ადამიანებს. ანუ ისინი არც არ გასულან, აი ქართული ოცნება სულ ჩამოიქცეს და ჩამოინგრეს და იმედია მალე მოხდება ეს. აი ეს ხუთი კაცი დარჩება იქ ქართული ოცნების სახით. ანუ მათ სასასვლელი არც აღარ ექნებათ, იმდენად უკვე თავისთავად ჩიხში მოაქციეს. ამიტომ ეს არ არის არანაირი სხვა პოლიტიკური ძალა, ეს არის გაორმაგებული ესა ქართული ოცნება. ყველაზე აი გული და სული ქართლოსებისა. შესაბამისად, მათი თავარი ამოცანა რა არის? ანუ ქართული ოცნების მათი კი არა. ქართლოსების თავარი ამოცანა რა არის? არ დაკარგონ ულტრამემარჯვენე ხმები, არ დაკარგონ ანტიდასავლური ხმები, რომ საქართველოსში არის ისედაც. რუსული გავლენებია, ვიღაც უყურებს რუსულ ტელევიზიებს, ვერიტანენ ნატოს, ვერიტანენ თურქეთს, იმიტომ რომ ჩვენი მეზობელია, მეგობარია და ნატოს წევრია, ვერიტანენ ევროკავშირის, აი ამ კატეგორიის ადამიანები არიან საქართველოში, ბუნებრივია, შეიძლება იყვნენ. რათა ეს ხმები არ დაიკარგოს, იმიტომ რომ მას შემდეგაც ევროკავშირმა ჩვენ არ მოგცა
კანდიდატობის სტატუსი ქართული ოცნების სინთეზის ყველაფერი, ამიტომ ქართული ოცნებიდან გავიდა პროევროპული ამორჩეველი. ანუ აშკარა ჩავს, რომ ისინი ნაკლებად მისცემენ ხმას დღეს ქართულ ოცნებას, ვისაც იმედი აქვს, რომ ქართული ოცნება შეიძლება ნაბიჯი გადადგას ევროკავშირისაკენ. ამიტომ მათ ეხლა სჭირდებათ გადაარჩინონ ის ხმები, რომელიც ამდენხანს ალტიფოს ხმები იყო, ვითხოდი ასე. ანუ ულტრამემარჯვენე ფაშისტური აზროვნების ადამიანების ხმები, რომლებიც ჯურით კლავენ ადამიანებს სიტყვაზე და დგამენ სიტყვაზე პარლამენტის წინ რაღაც კონსტრუქციას, როდესაც ჯვარს ეძახიან, არა და ესე კოლობის სიმბოლო და არა სიცოცხლის სიმბოლო, როგორც ჯვარი უნდა იყოს, რაც ქრისტემ დაადგინა. ასე რომ აი ამ კატეგორიის ადამიანების იმედზეა დღეს ქართული ოცნება და ამ ხალხ ახმები დაკარგვა არ უნდა, ამიტომ ასე თავხედურად, უტიფრად, ცინიკურად აჟღერებენ ანტიდასალურ რიტორიკას, აჟღერებენ ანტიდასალურ ლოზუნგებს, პოზიციას ეს ჯგუფი, რათა ეს ხალხი შორს არ გაუშვოს. მე ასე ვხედავ. და ისინი, რა თქმა უნდა, არიან ორგანული ნაწილი ქართული ოცნებისა და სხვანაირად მეწარმოედგენია ქართული ოცნება მათ გარეშე. ბატონო პატა, ერთ-ერთი ბოლო განცხადების დროს, რომელიც სწორედ ამ მოძრაობამ გაავრცელა, მათ ეთქვეს დააყენეს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოსთვის გაწეული დახმარების მიზნები, მათი განცხადებით დაფინანსების ნაწილი მოხმარდა სახელმწიფოს და ეკლესიის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიებს. ერთგვარად თქვენი პერსპექტივიდან, თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით, მრავალი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორში თუ სამთავრობო სექტორში მუშაობის ფარგლებში როგორ შეაფასებდით 30 წლიანი სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში როგორ ეხმარებოდა ან დაეხმარება საქართველოს ამერიკის შტატები, ამერიკის საელჩო როგორც კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარების გზაში, ასევე თავდაცვისა და უსაფრთხოების გაძლიერებაში თუ სხვადასხვა სახის სოციო-ეკონომიკური პროექტების ფარგლებში. რა მაგალითების მოხმობა შეიძლება ერთგვარად? ამ ტიპის განცხადებები იყოს სოზარ სუბარის სინდიზზე, იმიტომ რომ ხებზე ვერაფერს ვერ ვიტყვი და არც ხუნდაძეზე, არც ხებზე წამოდგენა არ მაქვს რაღა. სახო დამცველი იყო სოზარ სუბარი. მისი ფინანსების მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ადამიანის უფლებას რო იცავდა, მათ შორის თანასწორობას, რასაც ახლა აბრალებენ ლომჯარიასო თითქოს ეკლესიას ერთვის, ზუსტად ამას აკეთებდა სოზარ სუბარი ამერიკელების ფულით. ეს იყო ბუნებაში მისი ამოცანა იყო თანასწორობის პოზიციების გამყარება. რელიგიური, სწორედ მის დროს შეიქმნა სახალხო დამცველთან უნიკალური სტრუქტურა, როგორც არის რელიგიური, რა ქვია, ორგანიზაციების საკოორდინაციო საბჭო არის იქ, ისე ეთიკური უნიცესობის საკოორდინაციო საბჭო არის და ის ხელმძღვანელობდა ამას. ამიტომ მართლა მიკუს რა სინდის ლაპარაკობს, რასაც როგორ ამოდის მისი პირიდან, ეს როცა თვითონ არის მაგალითი, მისი წარმატება არის მაგალითი იმისა თუ როგორ ხარში უედგა სოფლიო და ამერიკის შეერთებული შტატები სწორედ სახალხო დამცველს და მისაპარას. ასე გარდა ამისა, უკვე რაც მე შემილია ჩემი მხრიდან ვილაპარაკო, ეს არის მაგალითად ყველა დიალოგის ფორმატები, რომელიც იტარდებოდა ქართულ-აფხაზურ, ქართულ-ოსურ დონეზე. როცა საქართველოს კაპიკს ვერ გააგდებინე ქონდა, ერთ პირად არც ქონდა და როცა ქონდა არიზლოდნენ, ანუ ყველა სამოქალაქო დიალოგი, სადაც მონაწილეობდნენ პოლიტიკოსები, ყველა წარმატებული დიალოგი იყო როგორც სამოქალაქო სექტორი დაკეთებული. და ჩვენ ვიწვევდით პოლიტიკოსებს. ჩვენ სტუმრები იყო, თქვა ასე, მათ შორის სოზარ სუბარიც მონაწილეობდა სხვადასხვა ამ შეხვედრებში და რა თქმა უნდა აი ამ ტიპის ღონისძიებებს სამშვიდობო ქვია პროექტებს, მე სამ ადამიანის უფლებების დაცვის პროექტებს, რელიგიურ თავისუფლებების პროექტებს, ყველაფერს რა თქმა უნდა აფინანსებს დასალური ინსტიტუტები, პირველში რა თქმა უნდა, პირველში ცალსახად უნდა ითქვას, ანუ რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატები. ამიტომ ძალიან უსინდისო და უნამუსო განცხადება არის ეს, როცა იმეორებენ სულია სიტყვასიტყვით იმეორებენ რუსულ ნარატივს. მე ახლა რეგულარულად კითხულობ ოსურ და აფხაზურ პრესას, ჩემი პროფესიაა და ამას ვალდებული ვარ. აი, რასაც ლაპარაკობს ეს ოთხეული, ამას ლაპარაკობენ მუდმივად სოხუმში და ცხინვალში, რომ ნატო არის საშინელება, ისინი აფინანსებენ ნომს და უკვე ვიბნევი, მოსკოვი პირდაპირ კარნახობს ამ ოთხეულს. უნდა ელაპარაკოთ უკვე სოხუმისა და ცხინვალის გავლით აღშერებენ აი მუსგავსობებას ამას, რასაც ინდიკატორობთ, რომ რომარა დასავლეთის ხარდაჭერა საქართველოს ვერ შედგებოდა სამოქალაქო სექტორი, რასაც ძლიერი ხონიერი და როგორც რუსეთი ებრძვის სამოქალაქო სექტორს, ისე შორს წავიდნენ ძალიან რამეთულებით, იცით ეს უცხო აგენტები და ასე მთელი ამბები, ან გააგორებს მთელი კამპანიები, გამოყრელი არიან ადამიანები სამოქალაქო სექტორის ხალხი პრაქტიკულად უკვე აღარ დარჩა რუსეთში. აი ზუსტად ამ პოლიტიკას ახორციელებს დღეს ეს ოთხეული და ეს სამარცხინო, პრაქტიკულად არ ამერიკა
Brauchi, das hat das Kleber, Kokana, es Kartlots Neber, Russetis, Ayam, Umsgauso, Rhetorikas, da Propaganda, Tetseva, Rata, Echkus da, Anos, Sakatoshi, Samokalako Sektor, Tresar, Zala, Rot Politica, Armidis, Politica, Reinteressers, Magam, Politico, Karnahops around the Gaga, Samtamita, Zleri, Samokalako Sektor, Mas Arak, Opposition Rubis, Pretensia, Masarak, Pretensia, Hemsplebashimova. Two winners won the Politica Shimoslo, Magalta, Sozari Magalta, Shemu. Partiash, the party of the body, politicash, Dara, Chenis Samokalako, Acturobi, Mancargadis, Nitsis Namdulat Mancargada, Til Tragedia Missia Machia, Hunda the Verdevam Sarasev, the Pegotelli Romans, Gori, asking with Sias Ventereceps, is very much the Bamsaras Magal. Yes, Amanisis Colaperis, Samtoba, Ormagas, Samagadari, Supro, Missi, and Missi Braleul, Bayam Colapersham, Musgasuibashat, from the Toro, Man, Mantitor, Tonari Mohmarebellam Pulisa. But on the Pata Madloba, Gadetama Shimonet Leobistus, Sam to Harrod, Chartus to Scatridro, Quetzureba, Trans to Marigob, Adam Zakareshvili, Complictology, Politology, Saubrobi, Tugraina Shomis, Ahali Pazis, Adaus of Tobis, Kamut Obisheb, Sakartoloshi, Akhagunda Gadaudet, Shem the Kashtagze, Omi, Kalebist in Yarde, Cassia Paseben, Upleba Dam Solebi, Pemitis, Tragicul Shem Twebs, Genderuli Nishnit. Motivirebuli, Kalta, მკვლელობების statistica, საგანგაშოა, საქართველოს გენერალური პროკურატურის მონაცემებით 2021 წელს 22 ქალის მკვლელობის ფაქტი გამოვლინდა, საიდანაც 11 ოჯახის წევრის მიერ იყო ჩადენილი, ხოლო 11 შემთხვევაში დანაშაულის ჩადენის სხვა მოტივი გამოიკვეთა, ასევე გამოვლინდა 31 ქალის მკვლელობის მცდელობის ფაქტი, საიდანაც 16 ოჯახური დანაშაულის ნიშნით იყო ჩადენილი, თემაზე ვრცელი ინტერვიუ ჩავწერეთ ეკა მუზაშვილთან ის საფარის იურისტი აჭარის რეგიონში. Сахалхо дамцველის ერთ-ერთი ბოლო ანგარიშის თანახმად, ფემიციდის მცდელობის შემთხვევების ტენდენცია წინა წლების მსგავსად არ იკლებს. Გასული თვეების განმავლობაში არაერთი შემზარავი ფაქტის შესახებ გავიგეთ, როდესაც საქმე ეხებოდა სწორედ გენდერული ნიშნით მოტივირებულ ქალთა მკვლელობას, ისევ და ისევ ფემიციდის ან ფემიციდის მცდელობის შემთხვევებს. Ჩვენ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ საფარის ქალთა უფლებადამცველი ორგანიზაციის იურისტთან ეკა მუზაშვილთან. ეკა აჭარის რეგიონში სწორედ ქალთა უფლებადამცველ საფარს წარმოადგენს. ეკა, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და უნდა ვისაუბროთ სწორედ ამ შემთხვევების შესახებ, რის შესახებაც ბოლო თვეების განმავლობაში გვესმის მედია საშუალებებით თუ სხვადასხვა საინფორმაციო წყაროებით და უფლებადამცველებისთვის რაც საყურადღებოდ და საგანგაშოდ არის მიღებული, ეს არის ინფორმაცია, რომ რიგ შემთხვევებში პასუხისმგებელი უწყებები სათანადოდ ვერ აფასებენ იმ რისკებს და ასე ვთქვათ საფრთხეებს, რაც ვერ ხდება ასე ვთქვათ მოძალადის განრიდება, შესაბამისად ქალის დაცვა ძალადობის სხვადასხვა ფორმისგან თუ ყველაზე უკიდურესი ფორმა რაც არის ფემიციდი. Მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიხმოთ ისევ და ისევ რამდენიმე დღის წინ გავრცელებული ინფორმაცია, როდესაც მოძალადე სასამართლომ გირაოს შეფარდებით გამოუშვა, ასევე იყო შემთხვევები, როდესაც ბრალდებულ პირს ჰქონდა შემაკავებელი ორდერი გამოცემული. Რა განაპირობებს მსგავს რეალობას და ამ ტრაგიკულ ისტორიებს, რატომ ვერ ხერხდება პრევენციის ერთიანი პოლიტიკის დანერგვა? Ვერ ხერხდება იმის გამო, რომ უმეტესად უწყებები ცდილობენ, რომ ერთმანეთს გადააბრალონ, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა ერთმანეთის ხარს აკიდონ და თვითონ არ აიღონ არაფრის პასუხისმგებლობა. გულისხმობ ჯერ გამოძიებას, მერე პროკურატურას და შემდეგ სასამართლოს. Zogadat sakme პირველ რიგში, ვისაც საქმესთან შეხება აქვს, არის გამოძიება. Გამოძიებისთვის მნიშვნელოვანია განსაზღვროს ის კონკრეტულ შემთხვევაში, როდის უნდა გამოსცეს შემაკავებელი, როდის უნდა დაიწყოს გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე, როდის უნდა დააკავოს. Ამის შემდეგ უკვე, ნუ ძირითადად როცა საქმე იწყება და სისხლის სამართლებრივი დევნა იწყება, პროკურატურა ჩართულია და პროკურატურა ყოველთვის ცდილობს, რომ პატიმრობა მოითხოს ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით და ეს სწორია. Მაგრამ ამის შემდეგ როცა საქმე მიდის სასამართლოში, სასამართლოში არის ძალიან არამყარი პრაქტიკა.
და უმეტეს შემთხვევაში არ ემყარება არანაირ ლოგიკას. კონკრეტული საქმიდან გამომდინარე, მოსამართლე აფასებს ამ ადამიანს უნდა შეუფარდოს გირაო თუ პატიმრობა მაგალითად და ეს უნდა შეესაბამებოდეს ბრალდებულის უფლებებსაც, ანუ ვერ ვიტყვით რომ მხოლოდ ერთ მხარეს უნდა იდგეს მოსამართლე, ნუ ეს არ იქნება სწორი. მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი, როცა გირაოს უფარდებს, შეუძლია შეუფარდოს დამატებით ღონისძიებად ის, რომ მაგალითად დასარალებულს არ მიეკაროს და კომუნიკაცია აუკრძალოს სასამართლო წესით და ეს იქნება სისხლის სამართლის ვადით. სისხლის სამართლის საქმე გრძელდება თვეების განმავლობაში. ანუ როგორც მინიმუმ გირაოსთან ერთად გარანტირებული იქნება ეს, რომ ამ ადამიანს მიკარება და კონტაქტი აგრძელებული იქნება სისხლის სამართლის ვადით. თბილისში უმეტესად არ არის ეს პრობლემა და თითქმის ყველაგან ჩინებაში იწერება ეს, რომ დამატებით ღონისძიებად განსაზღვროს ეს, მაგრამ რაიონებში ასე თუ ისე არის პრობლემა, ამას წინათ ერთ-ერთ ასეთ საქმეზე ვინც გირაოთი იყო გარეთ, პროკურორს თხოვა შუამდგომლობა დაეყენებინა, რომ მოსამართლისთვის ეთხოვა ამ მიკარების აკრძალვა და მოსამართლემ არ დააკმაყოფილა, რაც ძალიან ალოგიკურია, იმიტომ რომ არაფერი დამატებითი, ანუ ისეთი არ არის ეს, რომ მოერიდოს ამის გაკეთება და აქვს ამის უფლებამოსილება ძალიან მარტივად. ძალიან რთულია ასევე დამცავი ორდერის გამოცემა ხოლმე როგორც წესი, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს ფიქრობს სასამართლო, უნდა ასე ვთქვათ, მიანიჭოს თუ არა კონკრეტულ პირს მოძალადის სტატუსი, როცა რაღაც სკრინებიდან იქიდან რომ მანამდე შემაკავებელი ორდერი იყო გამოცემული, იქიდან რომ მანამდე შეიძლება განაჩენიც არსებობდა ამ საქმეზე და შეიძლება საერთოდ პირობიჩია ეს ადამიანი ეხლაც, მაინც ძალიან დიდხანს ფიქრობს შეუძლია თუ არა რომ ამას მოძალადის სტატუსი მიანიჭოს. ჩვენ გვაქვს 2020 წლის უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც უზენაეს სასამართლო ამბობს, რომ დაზარალებულს ბრალდებულთან ოჯახში დაალდობის შემთხვევაში აკავშირებს რაღაც ემოციური კავშირი, მისი პოზიცია შეიძლება იყოს ცვალებადი და არც გამოძიება და არც სასამართლო არ უნდა ეყრდნობოდეს, ანუ არ უნდა იყოს ჩამოკიდებული ბოლომდე დაზარალებულის პოზიციასთან, ვიღაცამ უნდა აიღოს იმის პასუხისმგებლობა, რომ როცა დაინახავს, რომ ადამიანი დამნაშავია, მიუხედავად იმის ამას თავისი დაზარალებული პატიობს თუ არა, ამ ადამიანს განუსაზღვროს შესაბამისი სასჯელი და შეაფასოს საკმარისად მისი სახიფათოობა და არ იყოს დამოკიდებული დაზარალებულის განწყობაზე. დაზარალებულს აქვს უამრავი მიზეზი, რის გამოც შეიძლება მოძალადის მიმართ იყოს შემწყნარებელი, ასე ვთქვათ. თუნდაც ის, რომ ძალიან ბევრი წელი აკავშირებდეს ურთიერთობა, თუნდაც ის, რომ ეკონომიკურად არ იყოს დამოუკიდებელი, მასზე იყოს დამოკიდებული და არ შეეცვლოს დამოუკიდებლად, ასე ვთქვათ, ცხოვრება და ანუ სირთულეს წარმოადგენდეს მისთვის და ეშინოდეს ამ ყველაფრის. ეკა, როდესაც უფლებადამცველების მხრიდან არის კრიტიკა, რომ არ არის ერთიანი სისტემა და ჯერ კიდევ არ არის საჭირო და შესაბამისი დამოკიდებულება პასუხისმგებელი უწყებების მხრიდან, რადგანაც სახეზე გვაქვს ქალთა მიმართ ძალადობის, ფემიციდის ძალიან ბევრი ტრაგიკული შემთხვევები. მთავრობა მიუთითებს, რომ ბოლო წლების განმავლობაში კანონმდებლობაში გატარდა რიგი პოზიტიური ცვლილებები, მათ შორის ერთ-ერთი მაგალითი სტამბულის კონვენციის რატიფიცირება, ასევე სისხლის სამართლის კოდექსში ჩადებული გენდერული იდენტობა. თუ კი არის გარკვეული პოზიტიური ცვლილებები, აი პრაქტიკაში რა ხდება, ერთგვარად დავიწყეთ ამ თემის მიმოხილვა. საინტერესოა უფრო რთულად თქვენი მოსაზრება, რატომ ვერ ხერხდება ამ პოზიტიური ცვლილებების გარკვეული ნორმების, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში აღსრულება. სათანადოდ არ აფასებენ იმ შინაარს, რაც ამ ყველაფერში დევს და ყველაფერს უმეტესად ეკიდებიან ძალიან ფორმალურად. მაგალითად, თუნდაც პროკურატურის შემთხვევა რო ავიღოთ, როგორი რეაგირება ქონდა ამაზე პროკურატურას? შემოიღო რაღაც, ნუ შემოიღო არა, ზოგადად შემოვიდა სპეციალიზაცია ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით და გადაამზადა პროკურორები და ატრენინგა და ასე შემდეგ. დაიწყო ის, რომ თუ მაინც და მაინც ფსიქოლოგიური ძალადობა არ არის და ფიზიკური ძალადობა არის, თუნდაც ის, რომ რაღაც ხელი მოუჭირან შედარებით, ასე ვთქვათ, ნაკლები სიმძიმის, ვიდრე უმეტესად არის ხოლმე. მაგ შემთხვევებში დაიწყოს გამოძიება და დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა და ამის შემდეგ ყოველთვის მოითხოვოს პატიმრობა აკვეთის ღონისძიების სახით. ეს გააკეთა, მაგრამ გააკეთა ძალიან ფორმალურად. ფორმალურად გაკეთებაში გულისხმობ იმას, რომ რაღაც შაბლონი გახადა, სადაც ეს საფეხურები ასე უნდა მიყვებოდეს. მაგრამ რეალურად არ ცდილობს, რომ რაღაც ეს საქმე გამოიძიოს ისე, რომ მაქსიმალურად მოიპოვოს მტკიცებულებები, მაქსიმალურად გაამდიდროს იმით, რომ შემდეგ სასამართლოსაც აღარ გაუჭირდეს იმდენად იმაზე ფიქრი, რომ ამ მტკიცებულებების საფუძველზე ბრალდებულის უფლებას ხო არ უარღვევ, რომ ამის საფუძველზე უწოდებ დამნაშავეს.
Polot Lebabit, Hlamagalita, Rotsam, Tazarlebus, Supreme Moitros, Asitakmepsi, Advocate, the Saldabot, Asitanish Nos, Amhrio, Shades Lebo, Pro, Met Adposit, Urshadigamo, Rosimanro, Tazarlebulism, Harris, Mitsari Holme Chartuli, Tunas Rotsachani, Organizatia, Sakmish Chartuli, that Tunas Organizatia, all to still optra, Chuanim Hrishava Grot, it's a Volabides, Mivazot Kamuzibas, Amit Kam Arot Praldebada, Rakats, Upromet is up to Elim. სამართლოს რო ამ საქმეზე გამოტყუნებელი განაჩენი დაადგინოს. ვინსაც ორგანიზაცია არ ყავს დამცველად ასეთ შემთხვევაში შეიძლება ეს სრულება ძალიან წაადგეს რომ ეგრეთ წოდებული სახაზინო ადვოკატები ვინც არიან იურიდიული დახმარების სამსახურიდან ადვოკატები დაეხმარებიან. სასარგებლო და კარგი ცვლილებაა ისიც რომ დაზარალებულს ყავს კოორდინატორი პროკურატურაში ცალკე და გამოძიებაში ცალკე. Რომელიც ასე თუ ისე ცდილობს რომ დაეხმაროს და დააკვალიანოს პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებით. მაისის თვიდან მუშაობთ აჭარის რეგიონში და აი ამ თვეების განმავლობაში როგორია ზოგადად მომართვიანობა ერთის მხრივ მოქალაქეების მხრიდან იმ ადამიანების მხრიდან ვინც თქვენს დაცვას საჭიროებს და მეორე მხრივ საინტერესო აი თქვენი გამოცდილება უკვე სხვადასხვა უწყებასთან კომუნიკაციის როგორია. Ვერ ვიტყვი რომ სხვადასხვა უწყებებთან კომუნიკაციის მხრივ ცუდი გამოცდილება მქონდა, მაგრამ ზოგადად ეს ასე არის, რომ როდესაც მსხვერპლი მიდის თუნდაც გამოძიებაში, თუნდაც პროკურატურასთან ურთიერთობაში ხდება სხვა სიტუაცია, როცა მიდის ადვოკატთან ხდება სხვა სიტუაცია. ოჯახიდან დანაშაულების მხრივ აქ მეტნაკლებად არის ის დამოკიდებულება, რომ გამოძიება მაინც ყველა თითქმის ყოველ შემთხვევაში ცდილობს რომ გამოძიება დაიწყოს ერთი და პატიმრობა მოითხოვს პროკურატურა მას მეორე. მაგრამ აქ არის იმის პრაქტიკა, რატომღაც რო სასამართლო ძალიან ხშირად იყენებს გირაოს, ჩვეულებრივზე ხშირად და ძალიან ხშირად არის გამომართლებელი განაჩენი. Და არა გამოტყუნებელი მაგალითად. Და გამოტყუნებელი შემთხვევაში ძალიან ხშირად არის პირობითი მსჯავრი და არა პატიმრობა. როდესაც თუნდაც აი პასუხისმგებლობებზე ვსაუბრობთ სხვადასხვა უწყების ამხრივაც ძალიან ექცევა ყურადღება ერთგვარად საზოგადოებრივ აზრს, სოციოკულტურულ ფონს და იმ მორალურ რწმენას წარმოადგენს, რაც სხვადასხვა საზოგადოებაში გავრცელებულია და დამახასიათებელია განსაკუთრებით ჩვენს რეალობაში ერთგვარად ქალი ყოველთვის წარმოადგენილია მეორე ხარისხოვან როლში თუ დაქვემდებარებულ პოზიციაში საინტერესოა აი ამ რწმენა წარმოადგენების კავშირი სწორედ ფემიციდის თუ ქალთა მიმართ ძალადობის მომრავლებულ შემთხვევებთან როგორ იკვეთება. თუნდაც როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთს შორდება და ხვდება რომ უბრალოდ ერთმანეთთან ურთიერთობა აღარ უნდათ ამ წარმოადგენების გამო მაინც ვერ ხდება ისე, რომ უბრალოდ რაღაც მამაკაც მაგიქვას ის, რომ დაშორდა ის სხვა ადამიანია, თვითონ სხვა ადამიანია, იმას თავისი ცხოვრება აქვს, თვითონ თავისი ცხოვრება აქვს და ამ ორ ადამიანს ერთმანეთთან შეხება აღარ უნდა ქონდეს. მაინც თვლის, რომ რაღაცნაირად ეს ქალი არის მისი საკუთრება, რომ უფლება არ აქვს რაღაც ან გააკეთოს, ან არ გააკეთოს, ეს თავის წარმოადგენები აქვს, არ ვიცი ყოველს ვერ ჩამოთვლი. Და მე რომ უმეტესად ყველაფერი აქედან მოდის, რომ რაღაც მაინც თვლიან, რომ რაღაცნაირად დაკავშირებულია. Თუ ჯერ კიდევ ქორწინებაში არიან ხო საერთოდ, რა თქმა უნდა, ყველანაირად მასთან უნდა იყოს დამოკიდებული და მის გარეშე ცნობიც არ უნდა გამდეს და ასე შემდეგ. Მოკლედ ვიტყოდი, რომ ყველაფერი ზუსტად აქედან მოდის. Და ალბათ სანამ ეს არ შეიცვლება ან სამართლებრივად მკაცრი პოლიტიკის გატარება მოგვიწევს და მეტი პასუხისმგებლობის აღება ასეთ შემთხვევებში და ამის მიხედვით მოქმედება, ან მეტი საგანმანათლებლო კამპანიის ჩატარება, რომ რაღაც საზოგადოებრივი ცდომიერება ამაღლდეს. Ამ ნაწილში სახელმწიფო მაინც და მაინც არ ცდილობს არაფერს, უმეტესად არასამთავრობო ორგანიზაციები და ტელევიზია ცდილობთ ხოლმე რაღაცებს. Ამ რწმენა წარმოადგენებიდან გამომდინარეც აი მაისის ბოლოს მაშინაც იყო სამწუხარო ტრაგიკული შემთხვევები ფემიციდის ქალთა მიმართ ძალადობის უფლებადამცველებმა ერთობლივი პრესკონფერენცია მიმართვა გამართეს და ისაუბრეს იმის შესახებ რომ ფემიციდის განმარტება ჩაიწეროს კანონში. Ამ თემაზეც რო ვისაუბროთ, ეკა რატომ არის მნიშვნელოვანი და რა პოლიტიკურ წონას ღებულობს ლობს, ასე ვთქვათ, განმარტების ჩაწერა კანონში თუ რა არის ფემიციდი
დღეის მდგომარეობით, რატომაც არის ეს სიტყვა მნიშვნელოვანი და რატომაც არის მნიშვნელოვანი ის, რომ კანონში ეწეროს და იყოს განმარტება, აქვს უფრო მეტად პოლიტიკური მნიშვნელობა იმ მხრივ, რომ იქნება იმის აღიარება, რომ სახელმწიფოს აქვს ამის პრობლემა, აღიარებს ამ პრობლემას და ცდილობს მოაგვაროს. Რაც შეეხება ამის შინაარსობრივ ნაწილს, ჩვენ გვაქვს 119 მუხლში დამამძიმებელი გარემოება, მკვლელობა გენდერის ნიშნით, რომელიც შინაარსობრივად ზუსტად ამას გულისხმობს, ანუ გულისხმობს ქალის მიმართ ძალადობას, ანუ ქალის მკვლელობას იმის გამო, რომ ქალია და მისი ამ გენდერული როლის გამო. თუმცა ეს ამას არ ქვია კანონში ფემიციდი და ამ სახელის დარქმევა იქნება უბრალოდ ეს პოლიტიკური ნაწილი და რაღაც პასუხისმგებლობის აღება სახელმწიფოს მხრიდან და რაღაც აღიარება, რომ ეს პრობლემა აქვს სახელმწიფოს. საერთაშორისო სტანდარტით, გარდა იმისა, რომ ქალისთვის უნდა იყოს, ასე ვთქვათ, განპირობებული ეს უსაფრთხო გარემო, ამავდროულად მოძალადისთვის გულისხმობენ რიგ სარეაბილიტაციო კურსებს. ჩვენს შემთხვევაშიც დამცავი ორდერის გამოწერას თან ერთად შესაძლებელია ეს გულისხმობდეს ქცევის კორექციის კურსს. აი, თქვენი გამოცდილება როგორია, რას გულისხმობს ეს ქცევის კორექციის კურსი და რამდენად არის ჩვენს შემთხვევაში პრაქტიკაში ამ კურსის, ასე ვთქვათ, ხშირად გამოყენება და მოხმობა? კურსი, ასე ვთქვათ, არსებობს და შესაძლებელია მისი გადაწყვეტილებას ჩაწერა და დავალდებულება მოძალდეს, რომ ეს კურსი გაიაროს. რამდენად ხდება აქ სიმართლე გითხრათ, არ მინახავს, ანუ აჭარაში რაც ჩამოვედი, არ მინახავს რომელიმე გადაწყვეტილებაში, რომ ეს კურსი ჩაეწეროს მოსამართლეს სავალდებულო ფაქტორად. თუმცა არც სხვაგან არ იმაინც და მაინც ხშირი პრაქტიკა, თუმცა ასე თუ ისე რამდენიმე გადაწყვეტილებაში მინახავს, წაკითხული მაქვს ყოველ შემთხვევაში. ალბათ უფრო მეტად უნდა მოვითხოვოთ პროცესზე, როდესაც ანუ დამცავ ორდერის გამოცემას ვითხოვთ, მხარეები ვართ და ალბათ ესეც მხარის ინიციატივით, რა თქმა უნდა, მოსამართლეს თავის ინიციატივით შეუძლია, მაგრამ რახან არ წერც, ალბათ მხარის ინიციატივითაც შესაძლებელია, რომ ამის პრაქტიკა უფრო გავზარდოთ. ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად რიგი პუნქტებია გაწერილი იმისთვის, რომ მივიღოთ, საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსის, გახდეს კანდიდატის სტატუსის ქვეყანა და ამ პუნქტებს შორის ერთ-ერთი სწორედ გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფას და სახელმწიფოს მხრიდან დამატებითი ძალისხმევის გაწევას გულისხმობს, რათა შემცირდეს თუნდაც გენდერული ძალადობის შემთხვევები. თქვენი მოსაზრებით რა არის ეს უპირველესი საჭიროება, რასაც თუნდაც აი ამ პუნქტების შესრულების ფარგლებში უპირველეს ყოვლისა ყურადღება უნდა მიექცეს და უნდა მოგვარდეს? ამ მოთხოვნებში ერთ-ერთი ყველაზე მარტივი, აი ძალიან მარტივი პუნქტი რაც არის ის, რომ სტამბოლის კონვენციაში გვიწერია, რომ გაუპატიურება არის მსხვერპლის თანხმობის გარეშე მასთან სექსუალური კავშირის დამყარება. ანუ მთავარი არის მისი თანხმობის არსებობა და მის გარეშე სქესობრივი კავშირი არის გაუპატიურება. ყველაზე მარტივი, რაც აქ შეგვიძლია გავაკეთოთ, არის ის, რომ 117 მუხლის დეფინიცია შევცვალოთ და მოვარგოთ ამას, რომ ეს ყველაფერი უნდა უკავშირდებოდეს თანხმობას და არა დავტოვოთ ის მუხლი, რაც ახლა გვაქვს, რომ ან უნდა იყოს ძალადობა, ან ძალადობის მუქარა, ან უნწევ მდგომარეობის გამოყენება. ანუ კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეიძლება იყოს, მაგრამ მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ თანხმობის გარეშე, ანუ თანხმობის არარსებობის შემთხვევაში სქესობრივი კავშირი არის გაუპატიურება. ეს არის ყველაზე მარტივი, რაც ჯერჯერობით არ გაკეთებულა. და რამდენად გავაკეთებთ და მოასწრებთ, არ ვიცით სიმართლე გითხრათ. მთელი რიგი გარემოებებია, რაც ქალებისთვის რეალურად პრაქტიკაში ქმნის უთანასწორო გარემოს და, ასე ვთქვათ, დამატებით ყურადღებას საჭიროებს. ეკა, ასევე ჩვენი მაყურებლისთვის, განსაკუთრებით იმ ქალებისთვის, ვისაც სურს ძალადობრივ გარემოს თავი დააღწიოს, მნიშვნელოვანი იქნება ინფორმაცია გაუზიაროთ უშუალოდ თქვენი საკონტაქტო შესახებ, ორგანიზაცია საფარის საკონტაქტო შესახებ, მათვისაც დახმარება სჭირდება, დაბათ როგორ შეიძლება დაგიკავშირდნენ და რას ეტყოდით მათ, რა არჩევებს მისცემდით?
მათვისაც დახმარება სჭირდება, უნდა დაუკავშირდნენ პირველ რიგში საფარს ორგანიზაციას, რომელიც შეუძლიათ ნახონ ყველა სოციალურ ქსელში, Facebook-ზეც, Instagram-ზეც, TikTok-ზეც, Google-შიც, ასევე მითითებულია ყველგან ყველანაირი საკონტაქტო მეილიც, ხელი ხაზი, ყველაფერი. პირველ რიგში, როდესაც გვიკავშირდებიან ორგანიზაციის მეშვეობით, ანუ ან რომელიმე სოციალურ ქსელში, ან ხელხაზე, პირველი კონსულტაცია, ასე ვთქვათ, პირველი შეხება მათ აქვთ სოციალურ მუშაკთან, რომელიც ისმენს მათ პრობლემას და შემდგომ გადაამისამართებს კონკრეტულ იურისტთან. აქედან გამომდინარე, ყველა შეუძლია დაარეკოს და თქვას ის, რაც მას აწუხებს და რაშიც სჭირდება დახმარება. და სოციალური მუშაკი აუცილებლად გადაამისამართებს იქ, სადაც საჭიროა, თუ ეს იქნება აჭარის რეგიონი ჩემთან. და რაც შეეხება თემებს, რაზეც უმეტესად ჩვენ ვმუშაობთ, ნუ ეს არის ოჯახში დაავადება, ეს არის სქესობრივი დანაშაულები, ადმინისტრაციულ საქმეებში ეს არის დამცავი და შემაკავებელი ორდერები და ასევე სამოქალაქო ნაწილშიც არის ბავშვის ადგილსამყოფლის განსაზღვრის, ალიმენტის და განქორწინების თემები. აქედან გამომდინარე, ამ საკითხებთან დაკავშირებით ყოველთვის შეუძლია ორგანიზაციას დაუკავშირდნენ და ამის შემდგომ აუცილებლად გადაამისამართებენ იქ, სადაც საჭიროა. მადლობა ეკა ინფორმაციის გაზიარებისთვის და ასევე თემის ვრცელი მიმოხილვისთვის. მადლობა თქვენ. მნიშვნელოვანი პოლიტიკური თარიღი ახლოვდება ჩინეთში. კომუნისტური პარტიის რიგით მე-20 ყრილობა გაიმართება 16 ოქტომბერს. შემდეგ ვიდეოში შაკო ჩიხლაძე სინოლოგი უფრო მეტს გვეტყვის, თუ რა შეიძლება მოხდეს, რა გამოწვევები არსებობს და რატომ არის ეს ყრილობა მნიშვნელოვანი. მე გიტოვებთ ვიდეოს და გემშვიდობებით შემდეგ ხუთ შაბათამდე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაუბრუნდებით. ნახვამდის. ზოგადად მიიხსენება ჩინეთის პოლიტიკური სისტემა რადიკალურად განსხვავებულია დასავლური პოლიტიკური სისტემისგან. ეს არის ერთპარტიული სახელმწიფო, სადაც მართვის აბსოლუტურად ყველა სადავე აქვს ჩინეთის კომუნისტურ პარტიას ხელში თავმოყრილი და შესაბამისად ჩინეთის კომუნისტური პარტია არის პოლიტიკური პროცესის აბსოლუტური წარმართველი ნებისმიერ მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ ყველასთვის კარგად ცნობილია ზოგადად კომუნისტური პარტიების მართვის სტილი, რომელიც არ არის შეიძლება ითქვას მეტნაკლებად დემოკრატიული, მაგრამ არსებობს ჩინეთის კომუნისტურ პარტიაში საკმაოდ დიდი შიდა კონკურენცია. ის შედგება დაახლოებით 90 მილიონი წევრისგან, ხოლო ეს 90 მილიონი პარტიის წევრი არაპირდაპირი არჩევით გზით, ამას მინდა ხაზი გაუსვა, არაპირდაპირი არჩევით გზით ირჩევს ხოლმე გარკვეულ წარმომადგენლობებს, რომლებიც ეს წარმომადგენლობები უკვე თავისუფლად მიდის ქვემოდან ზემოთ და ბოლოს გვირმინდება კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნის არჩევით. ზოგადად პარტიული კონგრესი არის ჩინეთის კომუნისტური პარტიისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა და ის იმართება 5 წელიწადში ერთხელ. რატომ არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა? იკრიბება ორი ამ 90 მილიონი ადამიანისგან შერჩეული, რა თქმა უნდა, არაპირდაპირი არჩევითი წესით, შერჩეული 2296 დელეგატი მთელი ქვეყნის მასშტაბით და ეს 2296 დელეგატი უკვე თავის მხრივ ირჩევს ცენტრალურ კომისიის დისციპლინარულ კომიტეტს და ცენტრალურ კომიტეტს. ეს ცენტრალური კომიტეტი, რომელიც არჩეულია დაახლოებით 2300 დელეგატისგან, თავის მხრივ აერჩევს ძალიან მნიშვნელოვან ორგანოს, პოლიტბიუროს, რომელიც შედგება 25 წევრისგან, ხოლო შემდგომ ეს 25 წევრისგან კიდევ იქნება არჩეული პოლიტბიუროს მუდმივ მოქმედი კომისია, 7-კაციანი კომისია და ეს 7-კაციანი კომისია არის ჩინეთის ხელისუფლებაში და მართველობაში ყველაზე გავლენიანი ადამიანების, შეიძლება ითქვას, თავმჯდომარეობა. ამასთან ერთად საინტერესოა ის, რომ არჩეული იქნება ჩინეთის კომუნისტური პარტიის გენერალური მდივანი, რომელმაც თავის მხრივ უნდა აერჩიოს პრემიერი. წესით ძველი კონსტიტუციური რედაქციით სიძინის ვადა უკვე გავიდა, ის ორჯერ იყო ჩინეთის კომპარტიის გენერალური მდივანი და წესით თეორიულად უნდა წასულიყო პენსიაზე, თუმცა გადაიხედა უკვე კონსტიტუცია და კონსტიტუციის მიხედვით სი შეუძლია მესამედ დაიკავოს თანამდებობა. ეს არის, შეიძლება ითქვას, გარკვეულწილად
პირველი პრეცედენტი ბოლო რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში, როდესაც ჩინეთის კომუნისტური პარტიის გენერალური მდივანი 2-ზე მეტჯერ იყრის კენტს. არის საუბარი, რომ შესაძლოა მან კიდევ დაიმატოს ერთ-ერთი წოდება თავის ტიტულატურაში და გახდეს პარტიის თავმჯდომარე. პარტიის თავმჯდომარე შეიძლება ითქვას მაო ძედუნის შემდგომ ჩინურად ტანუჩუსი არ გამოუყენებია არც ერთ სხვა პოლიტიკურ მაო ძედუნისა და სიაპინის შემდგომ სხვა პოლიტიკურ ლიდერს და თუ ის გახდა პარტიის თავმჯდომარე ეს უკვე ნიშნავს, რომ ფაქტობრივად მას აღარაფერი აშორებს ჩინეთის ცნობილი რევოლუციური პერიოდისგან, მაოსგან ყოველ შემთხვევაში ტიტულატურით მაინც. მიუხედავად იმისა, რომ რაიმე რადიკალურ ცვლილებებს ზოგადად საზოგადოება არ მოელის ამ ბოცე პარტიული კონგრესისგან, მაინც არის გარკვეული კითხვები, რომელ კითხვებზეც პასუხი მოისმინოს მთელმა მსოფლიომ. პირველი ის, ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი, არსებობს რამდენიმე კანდიდატი მიმდინარე პრემიერ-მინისტრის ლიქციანის გუნდიდან, თავისთავად სიძინპინის გუნდიდანაც და საინტერესოა ზუსტად ვინ მოახერხებს ამ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ბატალიებში თავისი კანდიდატის გაყვანას. დიდი ალბათობით ის იქნება სიძინპინის პროტეჟე, რატომ არის საინტერესო პრემიერ-მინისტრის არჩევა. ზოგადად და წინა წლებში პრემიერი და პრეზიდენტი გარკვეულ წინათ აბალანსებდნენ ერთმანეთს მეტნაკლებად. კონგრესი იკრიბება, რა თქმა უნდა, პოლიტბიუროს მუდმივმოქმედი წევრი ვისასარჩევად, მაგრამ ამავდროულად იკრიბება იმისათვის, რომ საზოგადოებას წარუდგინოს მათი ხედვები, შეიძლება ითქვას მომდევნო 5 წლის განმავლობაში, თუ რა მიმართულებით წავა ქვეყანა. ამ კუთხით საინტერესოა და მთელი მსოფლიო მათ შორის ვიღებ ჩინეთში, ჩინეთის შიგნით, ასევე ჩინეთის გარეთ, ელოდება რამდენიმე განსაკუთრებით მწვავე საკითხზე, ახალი წევრების მოსაზრების დაფიქსირებას. ეს პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ის რომ რა მოხდება COVID პოლიტიკის თვალსაზრისით, არ ვიცი მაყურებლისთვის რამდენად არის ცნობილი ეს ინფორმაცია. ჩინეთში დღემდე საკმაოდ კაცრი საკარანტინო პირობები არსებობს. ჩინეთიდან შესვლა, ჩინეთში შესვლა და გასვლა პრობლემურია როგორც მოქალაქეებისთვის, ასევე უცხოელი ვიზიტორებისათვის, რამაც უკვე საკმაოდ სერიოზული ასე ვთქვათ დაღი დაასვა ჩინეთის ეკონომიკას და ზოგადად ყოველდღიურ ყოფას. და ისიც არ არის საიდუმლო, რომ ჩინეთის ამჟამინდელ პრემიერსა და პრეზიდენტს ამ საკითხთან დაკავშირებით ჰქონდა გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და კითხვა, რაც აწუხებს ზოგადად მსოფლიო საერთაშორისო თანამეგობრობას კონგრესს და მიმართებათ, ეს არის ახალი პოლიტბიუროს წევრების და ასევე გენერალურმდივნის მოსაზრება კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებით, უპირველესად იგულისხმება, რა თქმა უნდა, ტაივანი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ნენსი პელოსის ვიზიტის დროს და შემდგომ საკმაოდ გართულდა ვითარება და კინაღამ სამხედრო ესკალაციის საფრთხე შეიქმნა. შესაბამისად, ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ მე დიდი ცვლილება ამ კუთხით არ უნდა იყოს. ჩინეთი გააგრძელებს იმ პოლიტიკას და პოლიტიკასაც ეწეოდა და ტაივანთან მიმართებით, თუმცა ერთი საგულისხმო ფაქტია, რომ როგორც ანალიტიკოსები უწოდებენ, მესამე ვადით, ანუ შეცვლილი კონსტიტუციით და მესამე ვადით სის გაპრეზიდენტება და გაგენერალური მდივნება გარკვეულწილად ნიშნავს იმას, რომ ის დადგა კონსტიტუციაზე უფრო მაღლა, ანუ შეიცვალა მრავალწლიანი წესდება პარტიაში და შესაბამისად მისი ძალაუფლება იქნება იმდენად შეუყვეველი, რომ სავარაუდოდ კიდევ უფრო ხისტ ხასიათს მიიღებს. იგივე კონფლიქტ ტაივანთან მიმართებაში ან ნებისმიერ სხვა კონფლიქტთან მიმართებაში ჩინეთის პოზიცია. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მესიჯი და ზოგადად ზავნილი რა მიმართულებითაც საზოგადოება ელის, ყრილობის დასრულების შემდგომ არის ეკონომიკური პოლიტიკა, როგორც ჩინთა ასევე საგარეო. იმ ზოგადად საინტერესოა იმ თვალსაზრისით ეს ასპექტი, რომ ჩინეთის ზოგადად ეს ორწლიანი მკაცრი COVID პოლიტიკა აისახა როგორც
უშუალოდ ჩინეთის მოქალაქეებზე, არამე ასევე ჩინეთთან დაკავშირებულ ძალიან ბევრ ქვეყანასთან და აისახა იმ უცხო მეწარმეებზეც, რომლებსაც ჩინეთში ჰქონდათ სხვადასხვა საწარმოო ხაზი გახსნა. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე კუთხით, რა მოხდება ეკონომიკური გლობალიზაციის ლობირების თვალსაზრისით, თავდაპირველად 2012 წელს, როდესაც 12 წელს მოვიდა ხელისუფლებაში, საკმაოდ ლობირებდა ეკონომიკურ გლობალიზაციას სატელისა და გზა ინიციატივით. შეიძლება ითქვას, დღეს ცელზე ისევ იგივე რჩება ეს პოლიტიკა, თუმცა გარკვეულწილად უფრო მეტად საგარეო პოლიტიკაში ვხედავთ ნაციონალიზმის, ასე ვთქვათ, მომენტებას, ხოლო შიდა პოლიტიკაში უფრო მეტად ლენინისტურ, ასე ვთქვათ, წიაღსვლებს და ზოგადად სოციალისტური ხედვები უფრო და უფრო ძლიერდება და შეიძლება ითქვას გარკვეულწილად შორდება დენ სიაოპინის იდეებს რაღაც თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ვერტიკალური იერარქიის სათავეშია, რა თქმა უნდა, 90 მილიონიან პოლიტიკურ ორგანიზაციაში არსებულ სხვა ინტერესთა ჯგუფები, რომლებსაც აქვთ თავიანთი პროტეჟეების გაყვანის შესაძლებლობა. შესაბამისად, ის ჭორები, რომელიც ერთად ინდომომედიამ წამოაგორა, რომ თითქოს გადატრიალება მოხდა და ხელისუფლება, ძალაუფლება ხელშეკრულებით მაიღეს, ესეც დიდი ალბათობით უნდა იყოს შიდა პოლიტიკური დაპირისპირების შედეგი. საბოლოო ჯამში ზოგადად საინტერესო პროცესია, იმიტომ რომ ასევე საინტერესო იქნება პასუხი მოვისმინოთ გლობალურ კონფლიქტებს, როგორ ხედავს პოლიტბიურო, იმიტომ რომ უკრაინასთან მიმართებაში ჩვენ დავინახეთ გარკვეულწილად მცირედი, შეუმჩნეველი, მაგრამ მაინც მკაფიო ცვლილება ჩინეთის პოზიციის. ეს თავდაპირველად შეიძლება ითქვას მეტნაკლებად ისეთ ფარულად, მაგრამ მაინც ხარს უჭერდა პუტინის სამხედრო ოპერაციას იმ მიზეზის გამო, რომ ეს თვლიდა, რომ რუსეთის უსაფრთხოების ინტერესები უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული. შემდგომ ეს გამომდინარე იქიდან, რომ გაიწადა კონფლიქტი და ჩვენ ვნახეთ რუსეთის შეერღებული ძალების, შეიძლება ითქვას, სერიოზული კრახი კიევის მისადგომებთან, შემდგომ უკვე პეკინის პოზიცია შედარებით უფრო შერბილდა და ახლა მეტნაკლებად მაინც ნეიტრალურისკენ, ან უფრო მეტად ომის დასრულებისკენ არის მიმართული. ეს ამას და ამ თვალსაზრისითაც საინტერესო იქნება ხედვები, თუ როგორ და რას შემოგთავაზებს ახალი მართლობითი ორგანო, იმიტომ რომ ცოტა ჩინეთს სურს ეს საკმაოდ აქტიურად გამოდის ხოლმე კონფლიქტურ კონფლიქტურ მდგომარეობაში მედიატორის როლით. აი, კორეასთან მიმართებაში საკმაოდ აქტიური იყო, თუმცა უკრაინასთან მიმართებაში ასეთ რამის შეჯობებით ვერ ხედავ. და ეს არის ძირითადი მონახაზი, რაც დაახლოებით შეიძლება ველოდოთ შემდეგი კვირეების განმავლობაში. სავარაუდოდ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ ჩანს იმის არანაირი გამოვლინება, რომ სი პესიაში გავა, დიდი ალბათობით ის მესამე ვადითაც გააგრძელებს ქვეყნის მართლობას, მაგრამ საინტერესოა შემდგომ ის ხალხი, თუ ვის დაეყრდნობა ის შემდეგი 5 წლის განმავლობაში იმ ხალხის პოლიტიკური პროფილით, მათი წარსული საქმეებითა და ზოგადად ხედვებით, შემდგომ უკვე შესაძლებელი იქნება უფრო ფართო სურათის დანახვა, პირობითად იმ ადამიანების საქმიანობის ანალიზის შედეგად, თუ ვინ იქნება პოლიტბიუროში და ვინ იქნება მუდმივ მოქმედ შვიდკაციან კომიტეტში და ასევე ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი.